კულტურის ქმნადობისათვის კონკრეტული სახით არ არსებობს სხვა ნება, სხვა გული, სხვა გონება და სხვა ხელი, თუ არა ცალკე ინდივიდის. ცალკეული პიროვნებები არიან გამონგონებლები, ცალკეული პიროვნებები ქმნიან და აყალიბებენ მეცნიერულ, ფილოსოფიურ თეორიებს. ცალკეული შემოქმედები ქმნიან ხელოვნების ნიმუშებს. ცალკეული ინდივიდების ზნეობრივი და სამართლებრივი ქცევების სახით არსებობს რეალური ზნეობა და სამართალი. ცალკეული ადამიანების რელიგიური რწმენით არსებობს რელიგია. ამგვარად შეიძლება ვიმშელოთ ყველა სფეროში, მაშინაც კი, როცა მსჯელობა ეხება ხალხურ შემოქმედებას, როგორც კულტურის სპეციფიურ ფორმას, მაგალითად ხალხური პოეზია ან მუსიკა. მისი უშუალო შემოქმედია არა მთელი ხალხი, არამედ მისი ცალკეული წარმომადგენელი. ხალხურობა იმას არ ნიშნავს, თითქოს მთელი ხალხი ერთად ქმნიდეს კულტურის კონკრეტულ საგანს. არც ისაა სწორი, თითქოს ხალხურობა ავტორის ვინაობის დაკარგვას ნიშნავდეს. ხალხურობა ნიშნავს ინდივიდის მიერ კულტურის საგნის შექმნას, იმ ნორმების დაცვითა და გამოყენებით, რაც ხალხშია დამკვიდრებული. ამ შემთხვევაში უნდა დავიგოთ ერთი ინდივიდის მიერ გამოყენებული ნორმების, იმავე ინდივიდისა და სხვა ინდივიდების მიერ ხელახალი გამოყენება გამეორების შესაძლებლობის აზრით, რაც გამორიცხულია საავტორო შემოქმედებაში. საავტორო შემოქმედებაში გალაქტიონ ტაბიძე ამბობს: დაფენილი თითქო ომში, ფშანია თუ ჟალტამი, ველად ყრია ლურჯი კომში და ცისფერი ატამი. ამის შემდეგ არც ერთ სხვა პოეტს უფლება არ აქვს გალაქტიონის შეგრძნება გაიმეოროს და ლურჯ კომშსა და ცისფერ ატამზე ილაპარაკოს თავის ლექსში. ეს გალაქტიონის წუთია, გალაქტიონის განწყობაა და მხოლოდ მას ეკუთვნის ერთადერთს. ერთი სიტყვით, კულტურის რეალური არსებობა პიროვნებაში და პიროვნების მეშვეობით ხორციელდება. კულტურა პირველ რიგში ინდივიდების კულტურა. მასში იგულისხმება ღირებულებათა ის სისტემა, რომლის ნორმებითაც რეალურად ცხოვრობს პიროვნება. მასში ორი წყების ღირებულებები: ერთი ისინი, რომლებიც ინდივიდს მემკვიდრეობით აქვს მიღებული წინათაობებისაგან, და მეორე ის ღირებულებები, რომელთა შექმნაში თვითონაც მიუძღვის წილი. ამიტომ პიროვნება კულტურის შემოქმედიცაა და მისი მემკვიდრე შემნახველიც. ეს ვითარება აკისრებს ადამიანს პასუხისმგებლობას კულტურის წინაშე. ამიტომ ადამიანი აუცილებლად უნდა ჩაითვალოს კულტურის სუბიექტად. ნათქვამი ნიშნავს თუ არა იმას, რომ კულტურა კაცრად ინდივიდუალურია და მხოლოდ ინდივიდია კულტურის სუბიექტი? ცხადია, არა. კულტურა იქმნება შრომის შედეგად. შრომა კი სოციალური ხასიათისაა, თუმცა ეს არ ნიშნავს შრომის ინდივიდუალური ხასიათის უარყოფას. შრომის საზოგადოებრივი ხასიათი იმაზე მიუთითებს, რომ მაშინაც კი, როცა მას უშუალოდ ახორციელებს ერთი განმარტოებული ადამიანი, მის შრომაში თანამონაწილის სახით გაშუალებულად ჩართულია ადამიანთა მთელი ერთობა. კულტურის განხორციელება ადამიანური არსებობის, ანუ ცხოვრების განხორციელება. ამიტომ შეიძლება ასეც დავსვათ კითხვა: შეიძლება თუ არა ცალკე ინდივიდს ადამიანთა ერთობისაგან იზოლირებულად, სრულიად ავტონომიურად განახორციელოს ადამიანური არსებობა ისე, რომ შეინარჩუნოს ადამიანობა? ესე იგი, შესაძლებელია თუ არა კულტურულ ფორმებში რობინზონობა? შრომის საზოგადოებრივი ხასიათი ამის შესაძლებლობას სრულიად გამორიცხავს. ინდივიდმა რომ ადამიანური, ანუ კულტურული არსებობა განახორციელოს, მას გვერდით უნდა ხავდეს მისი მსგავსი სხვა ადამიანები, მსგავსი ინტერესებით, მიზნებით, იდეალებით. იგი უნდა სარგებლობდეს თ
თაობების მთელი ერთობის მიერ შექმნილი სოციალური ინსტიტუტებით. ესე იგი, ინდივიდი კულტურის სუბიექტად ვერ გაფორმდება, თუ ის ჩართული არ იქნება ადამიანთა მთლიან ერთობაში. იგი უნდა გრძნობდეს წინა თაობების მხრებზე დგომას და ასევე თანამედროვე და მომავალი თაობების მხარდაჭერას. წინა თაობების მხრებზე დგომა უნდა გავიგოთ იმ აზრით, რომ ინდივიდის მიერ შექმნილი ღირებულებები თუმცა ატარებენ ინდივიდუალობის ელფერს, მაგრამ მაინც მემკვიდრეობით კავშირში არიან წინა თაობების მიერ შექმნილ ღირებულებებთან. ძველ ღირებულებებს ტრადიციის სახით უდიდესი მადეტერმინებელი ზემოქმედების უნარი აქვთ ახალ ღირებულებათა ჩამოყალიბება განსაზღვრაში. წინააღმდეგ შემთხვევაში კულტურის განვითარების უწყვეტ ხაზში ახალი ღირებულებები კოჰერენტულობის პრინციპით ვერ ჩაეწერებოდა აქამდე არსებულ ღირებულებათა სისტემაში. არადა ასეთი ჩაწერის გარეშე მას არსებობა საერთოდ არ შეუძლია. აქედან გამომდინარე, ინდივიდის კულტურა ცხადია ატარებს პიროვნულობის ელფერს, მაგრამ იგი უფრო მეტად არის განსაზღვრული იმ ღირებულებათა სისტემით, რომელთა ბაზაზეც შეიქმნა. გამოდის, რომ კულტურას თუ უშუალოდ ცალკე ინდივიდები ქმნიან გაშუალებული სახით, მისი ნამდვილი შემოქმედი სუბიექტი ადამიანთა ერთობაა. ადამიანთა ერთობა შეიძლება წარმოდგენილი იყოს სხვადასხვა ფორმით. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს მისი ისეთი ფორმები, როგორებიცაა ერი და კაცობრიობა. არსებობს თუ არა ეროვნული და ზოგად საკაცობრიო კულტურები და აქედან გამომდინარე კულტურის სუბიექტად ერი უნდა ჩაითვალოს თუ კაცობრიობა. კულტუროლოგიურ და სოციოლოგიურ ლიტერატურაში ეს საკითხი საკამათოდ ითვლება და ამ ყველაფრის შესახებ გამოწვლილვით ჩვენ ალბათ მომავალში მაგისტრატურის საფეხურზე გველის საუბარი, ახლა კი თავსნებას მივცემ ჩვენი დღევანდელი საუბრიდან გამომდინარე შემდეგნაირი დასკვნა შემოგთავაზოთ. ინდივიდიც, ერიც და კაცობრიობაც კულტურის სუბიექტია, ოღონდ არა ცალ-ცალკე ერთი მეორისაგან ავტონომიურად, არამედ მთლიანობის სახით. პრაქტიკულად ეს ნიშნავს შემდეგს: უშუალოდ კულტურის სუბიექტია კონკრეტულ ისტორიული ინდივიდი, რომელიც ქმნის კულტურას არა მარტო საკუთარი სახელით, არამედ საკუთარი ერისა და მთელი კაცობრიობის სახელით. კულტურის ქმნადობის პროცესში იგი ხელმძღვანელობს არა მარტო საკუთარი პიროვნული ღირებულებებით, არამედ საკუთარი ერისა და ზოგად საკაცობრიო ღირებულებებით. ამიტომ მის მიერ შექმნილი კულტურის საგანი შინაარსობრივად ინდივიდუალურიცაა, ეროვნულიც და ზოგად საკაცობრიოც, ხოლო ფორმის მიხედვით კულტურა ყოველთვის ეროვნული ხასიათისა, რადგან ყოველთვის ერის წიაღში ხორციელდება და ეროვნული ნიშნით ფორმდება. მაშა სადავე, კულტურას უშუალოდ ქმნის მისი უშუალო სუბიექტია კონკრეტულ ისტორიული ადამიანი, მაგრამ რადგან იგი მოქმედებს როგორც საკუთარი სახელი, ისე ერის, კაცობრიობის, ისტორიულად გარდასულ, დღევანდელი და მომავალი თაობების სახელი, ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ: კულტურის სუბიექტია ერის, კაცობრიობის, გარდასულ, დღევანდელი და მომავალი თაობების სახელი წარმომდგარი კონკრეტულ ისტორიული ადამიანი. მადლობთ ყურადღებას.